Radio Studija. მოგესალმებით, პატრიციულ რადიომ სვენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოკოშვილი. თქვენთან ერთად იწყებს სამუშაო კვირას ღია სტუდია. როგორც ყოველთვის ძალიან აქტიურები იქნებით ალბათ ამ კვირაშიც. ჩვენ ვიწყებთ ეკონომიკით, როგორც იცით, ორშაბათობით ძირითადად პოლიტიკაზე და ეკონომიკაზე გესაუბრებით ხოლმე. ამჯერად ეკონომიკაზე გავაკეთოთ მთავარი აქცენტები. ჩვენი სტუდიის სტუმარს წარმოგიდგენ, ბატონი ლევან კალანდაძე სტუმრობს ღია სტუდიას, არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს ინფრასტრუქტურული პროექტები ინიციატივა. აი ამ არასამთავრობო ხელმძღვანელი. მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონ ლევან, მადლობა მობრძანებისთვის და არა მხოლოდ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, არამედ ზოგადად ეკონომიკაზე, ბიუჯეტზე, იმ საინტერესო თემებზე გესაუბრებათ, ბატონ ლევანი, რაც ნამდვილად ვიცით, რომ თქვენთვის არის საინტერესო. შეგითხვებით, თუ გაგიჩნდებათ, შეგიძლიათ როგორც ყოველთვის დარეკოთ გადაცემისელობისას 240-91-92 და 240-92-92. ჩართულია ტელეფონები და კიდევ ხომ ისიც უნდა შეგახსენოთ, ვინც ახლა რადიოს უსმენს ავტომანქანებში და არის ის რომელ ტალღაზე მოხვდა, FM 102.4 ტალღაზეა თქვენი მიმღებები მომართული საზოგადოებრივ რადიოს, რადიო ერთს უსმენთ. ბატონ ლევან, მართლა ძალიან ბევრი საინტერესო თემა და ალბათ სასურველი იქნება, ვინაიდან გადაცემამდე საუბრობდით ბიუჯეტზე, თუ გავაკეთებ ჯერ თავ აქცენტებს ქვეყნის ბიუჯეტზე, სულ ახლახანს მივიღეთ აი კონკრეტულად რა ინფორმაცია. კი ბატონო, შევახსენოთ ჩვენ. ხო, ნუ ბიუჯეტი როგორც წესი და როგორც ბოლო წლებში რაღაც გარკვეულ ნეგატიურ ტრადიციად ჩამოყალიბდა, ასე ვთქვათ, ცხელი თემაა და ძალიან აქტუალური თემაა ყოველთვის. თავად საბიუჯეტო პროცესზე, საბიუჯეტო პროცესის დაგეგმის განხორციელების მხრივ ძალიან ბევრი საკითხია დაკავშირებული და პრაქტიკულად თითოეული ჩვენგანი, თითოეული ჩვენი ოჯახი ბიუჯეტის მაკროეკონომიკური პარამეტრების, ფისკალური პოლიტიკის, მონეტარული პოლიტიკის გულშემატკივრებიც გავხდით, ნაწილობრივ დავხელო უნდით კიდევაც ამასთან ხუმრობდით ჩემს კოლეგა ეკონომისტებთან ერთად, რომ მოტყუებაც რომ მოგინდეს, საზოგადოებას ვეღარ მოატყუებ, იმდენად გაიზარდა საზოგადოება ამ პრობლემების ფონზე. სწორედ გუშინ გამოქვეყნდა საბიუჯეტო პარამეტრები 2015 წლის პირველი კვარტლის, პოზიტიური შედეგია. გასულ წლებში მიჩვეულებართ, ძალიან მიჩვეულები ვიყავით ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, განჯას და ზჯაბას ბიუჯეტის შესრულება არ შესრულებასთან დაკავშირებით. 2015 წლის პირველი კვარტლის შედეგები საკმაოდ კარგად დასრულდა, 104%-ით შესრულდა ცენტრალური ბიუჯეტის მაჩვენებლები. ყველაზე კარგი და დამაიმედებელი არის ის, რომ საგადასახადო შემოსავლების კუთხით, ანუ ბიუჯეტის ერთ-ერთი კომპონენტი, მნიშვნელოვანი კომპონენტი სახადებია, ამ თვალსაზრისით საკმაოდ პოზიტიური შედეგია. ერთის მხრივ შესრულებულია საგადასახადო შემოსავლების გეგმა და მეორის მხრივ წინა წლის ანალოგიურ პერიოდს მნიშვნელოვნად აღემატება. გარკვეული უხერხულობები იყო ხოლმე ყოველთვის გრანტების და კრედიტების შემოსავლების კუთხით, ამ თვალსაზრისითაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია, მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად კრედიტების ნაწილში ჩვენ 90%-იანი შესრულება გვაქვს, გრანტების ნაწილში 130% ანი შესრულება გვაქვს და ამან პრაქტიკულად სრულად დააბალანსა მთელი ბიუჯეტი. ხარჯების ნაწილშიც ასევე გარკვეული პოზიტივია, თითქმის შესრულებულია ბიუჯეტი. გარკვეული ეკონომია გაკეთებული ხელისუფლებას სახელფასო ნაწილზე, ანუ ხელფასის განაკვეთები სრულად არ არის დაფინანსებული, ანუ ეკონომია გაკეთებული და ამ თვალსაზრისით არც სოციალურ ხარჯებს, არც სხვა ძირითად კაპიტალურ ხარჯებს თანხები არ დაკლებია. არის მნიშვნელოვანი ის, რომ საგარეო სესხის და ვალის მომსახურების ნაწილშიც სახელმწიფო და ქართული საზოგადოება პირნათელია, ჩვენ სრულად გავისტუმრეთ ამ კვარტალში გათვალისწინებული ვალდებულებები და საბიუჯეტო პროცესთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვათ, ცალსახად ვთქვა, რომ დღეს ფინანსამინისტრო დეფიციტურ ხარჯვით პოლიტიკას არ ახორციელებს. 2 მილიარდ 800 მილიონი იყო შემოსული, 2 მილიარდ 700 მილიონია დახარჯული, ანუ იმაზე ზედმეტი არ არის დახარჯული, რაც შემოსავლების სახით ჰქონდა მიღებული და რაც ყოველთვის იყო ხოლმე გარკვეული უკმაყოფილების პრეტენზია,
მის საფუძველი საზოგადოების მხრიდან და ფინანსამინისტროს მისამართით, ანუ დეფიციტური ხარჯვითი პოლიტიკა არ ხორციელდება, საბიუჯეტო პროცესი მეტნაკლებად ნორმალურად ჩატარდა. ერთადერთი ასე ვთქვათ კითხვის ნიშანი და გარკვეული ეჭვი დღეს არსებობს მხოლოდ და მხოლოდ ინფრასტრუქტურული პროექტების სრულფასოვანი დაფინანსების კუთხით. მოგეხსენებათ, რომ თუ ამ მიმართულებით თანაბარზომიერი პოლიტიკა, თანაბარზომიერი ხარჯვითი პოლიტიკა არ განხორციელდა, გარკვეული რისკ ფაქტორები შეიძლება გაიზარდოს წლის მეორე ნახევარში. მე იმედი მაქვს, რომ რახან ფინანსამინისტრომ თავად საბიუჯეტო პროცესი პირველი კვარტლის მაგალითზე მეტნაკლებად დააბალანსა, ამ თვალსაზრისით ის პრობლემები, რაც ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებას, მოზიდული გრანტების და საერთაშორისო სესხების ათვისებას უკავშირდება, მეტნაკლებად გამოსწორდება და წელს უნდა ველოდოთ გაცილებით ნაკლებ პრობლემებს ამ მხრივ, ვიდრე იყო 2014, განსაკუთრებით 2013 წელს. ამ პოზიტივის ფონზე ალბათ მაინც რაღაც უნდა ითქვას, ბატონ ლევან, თუნდაც კრიტიკული იმ თვალსაზრისით, რომ ჯერჯერობით იგივე ლარის კურსთან მიმართებაში არის ძალიან სერიოზული შეშფოთება საზოგადოების მხრიდან, არ მოხერხდა ლარის კურსის ისე დარეგულირება, როგორც ჩვენ გვინდა, ასე თქვა. აბსოლუტურად, აბსოლუტურად გეთანხმებით, ლარის თემა არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე თემა, ამასთანაც უსმენდი ფინანსთა მინისტრსაც და მას ჟურნალისტმა კითხვა დაუსვა ეთერში, პოზიტიური და ანუ მიღწევები და წარუმატებლობა, და წარუმატებლობაში სწორედაც რომ ლარი დასახელდა, ეს არის აქილევსის ქუსლი ჩვენი თქვა ეკონომიკისთვის, სამწუხაროდ ვერ მოხერხდა. თანაი ბოლო პერიოდში გახდა. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, და ვან გოგი ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკაში და საზოგადოებრივი ეკონომიკას თავად ხო საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, დისციპლინა და საზოგადოებრივი განწყობები ძალიან მნიშვნელოვნად აისახება ეკონომიკაზე და პირიქით, ეკონომიკაში არსებული მცირედი ცვლილებაც კი საზოგადოებრივი ძალიან მნიშვნელოვნად აისახება. მითუმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ არ ავართ ევროპული, ასე ვთქვათ, დონის ქვეყანა, სადაც მცირედი ცვლილება ლარის კურსისა მნიშვნელოვნად საგრძნობი არ არის საზოგადოების დიდი ნაწილისთვის. ჩვენ საზოგადოების უდიდესი ნაწილი სამწუხაროდ ეკონომიკური და სოციალური თვალსაზრისი ჯერ კიდევ არ შეესაბამება თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტს და თუნდაც მცირედი ცვლილებაც კი, მაგალითად 10 ლარით რაღაცის გაძვირება, რომელიც მაგალითად ევროპული საზოგადოებისთვის შეიძლება შეუმჩნეველი დარჩეს, ჩვენთვის ძალიან მძიმეა, იმიტომ რომ საზოგადოების უდიდესი ნაწილი ან პენსიონერია, ან დაუსაქმებელია, ან სოციალურად დაუცველია და ასე შემდეგ. ლარი არის, როგორც აღნიშნე, აქილევსის ქუსლი. ძალიან ბევრი ფაქტორით არის განპირობებული ლარის ავადობა. უპირველეს ყოვლისა, მაგალითად 2013 წელს, როცა ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ ლარის პრობლემა ძირითადად არასწორი საბიუჯეტო პოლიტიკა განსაზღვრავდა, 2014 წელს ეს უფრო საგარეო ფაქტორებით განსაზღვრული პრობლემა. და ძალიან ცუდი არის ის, რომ ქართული საზოგადოების, თუნდაც ხელისუფლების ქმედებები ამ ეგზოგენურ ფაქტორებზე ნაკლებად გავლენის მოხდენია. ხა ის, რომ რუსულ-უკრაინულმა კონფლიქტმა მნიშვნელოვნად შეუმცირა საქართველოს ექსპორტის მოცულობა, ექსპორტი არის ვალუტის შემოდინების წყარო, ხო? და ვალუტის შემოდინების შემცირება ნეგატიურად აისახება ლარის კურსზე. ამ ფაქტორზე სამწუხაროდ ქართული საზოგადოების, ქართული თუნდაც ხელისუფლების გავლენა არის მინიმალური. ხა ძალიან კარგია, რომ 2014 წელს 2013 წელთან შედარებით 25%-ით გაიზარდა პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, ანუ შემოდინების ალტერნატიული წყარო, სავალუტო შემოდინების ალტერნატიული წყარო გააქტიურდა და თუ 2013 წელს 951 მილიონი აშშ დოლარის ოდენობის პირდაპირი უცხოური ინვესტიცია მიიღეთ, 2014 წელს მილიარდ 272 მიიღეთ. მიუხედავად ამ დიდი, ასე ვთქვათ, ნახტომისებური ზრდისა და ძალიან პოზიტიური შედეგისა მაკროეკონომიკური თვალსაზრისით, ეს მაინც არ აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ რუსულ-უკრაინული კონფლიქტის, თურქეთში ლირას, აზერბაიჯანში მანათის გაუფასურებით გამოწვეული ნეგატიური შედეგი გადაეფარა და პრობლემა კვლავ აქტუალური და კვლავ ცხელია დღეს. ბატონ ლევან, არამხოლოდ ეს ეგსაკითხები, რასაც თქვენ ახლა ეხებით, ეკონომისტების გარკვეული ნაწილი და არვის შეიძლება ყველა დიდ მნიშვნელობას ანიჭებს იმასაც, აი რას თქვენ ბრძანეთ, რომ ესე იგი სუბთავარ და პატიოსანი უცხოური ვალების გასტუმრებაში. აი ვალების გასტუმრება რომ დაიწყეთ და რომ უნდა დაგვეწყო ამას, წინარეფერი დაუდგებოდა,
ამანაც გამოიწვია ვალუტის გადინება და ლარზე ამანაც უარყოფითად იმოქმედა. აბსოლუტურად, აბსოლუტურად გეთახმებით, ესე ძალიან საინტერესო დეტალი, ალბათ ჩვენი მაყურებელი, ჩვენი მსმენელისთვისაც საინტერესო იქნება. ძალიან ხშირად ასე ვთქვათ, ექსპერტები არ გადახდა წარმოუდგენელია. არა, ბუნებრივია წარმოუდგენელი. ძალიან ხშირად ექსპერტები მაგალითად დღევანდელი 2012 წლის შემდგომ ეკონომიკურ პროცესებს ადარებენ 2012 წლამდე არსებულ ეკონომიკურ პროცესებს და ვამბობთ, რომ აი ადრეც იღებდნენ ვალს და ეხაც იღებს ხელისუფლება ვალს. რა განსხვავება? ახალზე და ძველ ხელისუფლებას შორის განსხვავება ის არის, რომ წინა ხელისუფლება ვალებს იღებდა. ახალი ხელისუფლება ვალებს რა თქმა უნდა იღებს, მაგრამ ძველის აღებულს ისტუმრებს. ამ თვალსაზრისით ბუნებრივია ჩვენ დაგვიმძიმდა ჩვენი ეგრეთ წოდებული სავალუტო კალათა და ვალუტის გადინება არის ის ვალდებულება, რომელსაც ითვალისწინებთ. ამანაც დაარტყა ლარს. ბუნებრივია, ვალუტის გადინება 2013 წლიდან დაიწყო, იმიტომ რომ საქართველოს ჰქონდა ვალდებულებები საერთაშორისო და დონორი ორგანიზაციების წინაშე აღებული და ჩვენ ვართ ვალდებული ეს ვალები გავისტუმროთ. არ აქვს მნიშვნელობა, ვის ხელისუფლების მიერ არის აღებული. ეს საქართველოს ვალი. ჩვენი ვალია ბუნებრივია. და ამ თვალსაზრისით გარკვეული პრობლემებს კიდევ პრობლემები დაემატა. ეხლა რაც შეეხება ლარის კურსთან დაკავშირებულ თემას. ერთია ისმის კითხვა, შეიძლებოდა თუ არა საქართველოს აეცილებინა ლარის დევალვაციის, ანუ ლარის გაუფასურების პრობლემა და ჩვენ ასე ვთქვათ, სუფთად გამოსულიყავით ამღრეული წყლისაგან. სამწუხაროდ არა. როცა ვსაუბრობთ 2013 წელზე, როცა უშუალოდ შიდა პრობლემების გამო მოხდა ლარის დევალვაცია, მაშინ შესაძლებელია სწორი გონივრული ეკონომიკური პოლიტიკის, ეკონომიკური პრიორიტეტების კორექტირების შემთხვევაში გარკვეულწილად შეგვემსუბუქებინა ეს სიმძიმე, მაგრამ მაშინ როცა ლარის დევალვაციას განაპირობებს ძირითადად გარე ფაქტორები, ჩვენ მონაწილე ვართ ღია ეკონომიკის, ღია საბაზრო ეკონომიკის მქონე ქვეყანა ვართ. ჩვენ ვართ ასოცირებულები და ასიმილირებულები ამ ეკონომიკურ პროცესებში. ძალიან ძნელია ხა, როცა შენს მთავარ სავაჭრო პარტნიორებში, უკრაინაში, რუსეთში, აზერბაიჯანში და თურქეთში ეკონომიკური პროცესები დაღმავალია, ადგილობრივი ვალუტები უფასურდება. ამავდროულად საქართველოს ეკონომიკა არის იმპორტზე დამოკიდებული. სამწუხაროდ ჩვენი სამომხმარებლო კალათის 70%-ზე მეტი იმპორტულ პროდუქციას წარმოადგენს და აქედან გამომდინარე ძალიან ძნელია მშრალი და სუფთა გამოძვრე ამ მდგომარეობიდან, მაშინ როცა რეგიონში ასეთი სიტუაცია. აქ არის საუბარი იმაზე, რამდენად ეფექტური იყო მაგალითად მთავრობის ეკონომიკური გუნდის და ეროვნული ბანკის კოორდინირებული ერთობლივი მუშაობა და შესაძლებელი იყო თუ არა ეს ტვირთი მცირედით, მაგრამ მაინც შეგვიძლია. ბატონო, ძალიან საინტერესო თემაა და განვიხილოთ ეგ საკითხი, მით უმეტეს ალბათ ჩვენს მსმენელებს ძალიან აინტერესებთ, განსაკუთრებით აი ამ თემებიდან, რასაც თქვენ შეეხეთ, ერთ-ერთი ყველაზე ცნობიერი და ყველაზე აი ყველასათვის საინტერესო არის სწორედ ლარის კურსის მერყეობა. მაგრამ ახლა ჯერ მსმენელი გველოდება მისი კითხვა, მოვისმინოთ და შემდეგ დაუბრუნდეთ ამ საინტერესო საკითხებს. ალო, გისმენთ? ეთერში ხართ, გისმენთ? ალო. ალო. დიახ, გისმენთ? მოგესალმებით ბატონო გოგი, მიესალმებით თქვენს სტუმარს. მოგესალმებით. იცით არის ესეთი გამონათქვამი რა, ფიცი წავს ბოლო მაკვიროსო. თქვენს სტუმარს მინდა ესეთი რამე თქვა, როცა ესე იგი ეკონომიკა სულ კოლაფსშია. როგორ ხდება, რომ პირველი კვარტალი დადებითი იყოს? იმ ფონზე, როდესაც უკვე აგე 2031-ზე თუ 2032-ზე ეროვნული ბანკის მონაცემით ლარი არის გაუფასურებელი. მაგრამ მაგას თქვენ ამბობთ, რომ ეკონომიკა სულ კოლაფსშია, სხვა არ ამბობს ამას ასეთნაირად. რატო არა იცი რატო ეხა ბატონო გოგი, ძალიან დიდი ბოდიშით ამას მე ლაპარაკო, მარტო ჩემი აზრი არ არის, ეს სოციალურად დაუცველი ადამიანების აზრი. ახლა იმის რა ქვია, ნოდა ხადურისთვის მაგალითად სიკანი რო გახდება 10000 დოლარი, მაშინ იქნება შოკი მაგისთვის, თორე მანამდე შოკუნია, ხო? ხო, და გავიდეს დღეს თუნდაც პირველ კვარტალში, იანვრის თვეში თქვათ, იგივე ასლარად რაც შეეძინა დღეს დავიდეს ასლარად და შედარება გაკეთდება, ეს არის კოლაფსი თუ არ არის კოლაფსი? და რაც შეეხება ინვესტიციებს, ეს ინვესტიციები თუ შემოვიდა, მინდა თქვენს თუმას ესე შევეკითხო, მაშინ საწავიდა და თუ კი არ მოხმარდა იმ ლარის გამყარებას ეკონომიკას, მაშინ საწავიდა და ან რითი ვამტკიცებთ, რომ მართლა შემოვიდა ეს ინვესტიციები? გასაგებია, მადლობა. კიდევ ერთი მსმენელი გველოდება. გისმენთ? გისმენთ? ალო. გამარჯობა. გაგიმარჯოთ.
მიესალმებით თქვენს სტუმართა. გესალმებით. აი ესეთი კითხვა მას კერდოთ. რატომ არიდება მოსახლეობისთვის აი ესე თვალსაჩინოთ და გამჭირვალეთ? ის ფაქტები თუ საქართველოდან რა წილის ვალუტა დოლარების სახით გაედინება ჩვენ ბიზნეს როგორც თქვენ პარტნიორთან. აი მაგალითად როგორც არის სოკარი, ტრანსგაზი. ისინი საქართველოში იღებენ პრაქტიკულად მოსახლეობიდან ლარებს, ამითი აყიდულობენ დოლარს და გააქვთ, ანა და ჩვენ ვიცით რაღაც ნაწილ-ნაწილ უნდა თავისთავად ხადია იყიდონ მიწის ნაკვეთები და სადღაც ფჩინენულები გააკეთეს, მაგრამ თუ ის ბინებიც არ გაიყრია თავისთავად ხადია იმას ის ბინაცა უნდა. ასევე თელასი, ასევე бенზინის სახით, ასევე დინდათ პრაქტიკულად იმ ფირმების, მეგაპოლის ფირმების მეშვეობით, რომლებიც ყიდიან ელექტროაპარატურას ჩამოტანილს თურქეთიდან, ჩინეთიდან, უკრაინიდან, დუბაიდან და ასე შემდეგ. აი, ჩვენ ხუნდა ვიცოდეთ რამდენი შემოდის თავისთავად ხადია ეს გრანდების სახით დოლარები გინდათ და მერე და მოსახლეობის მიერ გამოგცემ. მერე რამდენი გადის გასაგებია? რამდენი გააქვთ ხო, იმიტომ რომ არავის არ ჭირდება ხო ეს ლარი. გასაგებია, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო საკითხია ესეც, რა თქმა უნდა. გეთახმებით, დავიწყოთ. ჯერ კოლაფსიდან დავიწყოთ. კოლაფსიდან დავიწყოთ. და ინვესტიციები საწავი და ინვესტიციები. ხო, რა შეეხება თავად მას ბიუჯეტის შესრულებას, ეს არის ბადონ ჩემო ოფიციალური ინფორმაცია, გარკვეული ინტერპრეტაციის განაც ყოველთვის თავს ვიკავებ ხოლმე. შესაბამისად, ეს არის ის ოფიციალური ინფორმაცია, რომელიც საბიუჯეტო ოფისის ხაზინის ფინანსამისტოს მონაცემებს ეყრდნობა და აქედან გამომდინარე მე საფუძველი არ მაქვს შევიტანო ამ ციფრების ისტორიაში. რაც შეეხება კოლაფსის თემას, ძალიან მნიშვნელოვანია სწორი კომუნიკაცია საზოგადოებასთან და საზოგადოებას სწორად აუხსნათ. ის რომ ქვეყანაში არის სავალუტო კრიზისი ფაქტია და სავალუტო ნიშნების, სავალუტო კრიზისის აბსოლუტურად ყველა ნიშანს აკმაყოფილებს დღეს არსებული ლარის დევალვაციის დღეს არსებული მაჩვენებელი. მაგრამ საუბარი იმაზე, რომ ქვეყანაში არის ეკონომიკური კრიზისი, ფინანსური კრიზისი, მით უმეტეს კოლაფსი და ასე შემდეგ, ეკონომიკა გაჩერდა, ჩამოიშალა და ასე შემდეგ. ეს არის უბრალოდ არასწორი, იმიტომ რომ ყველა ამ ტერმინს, ყველა ამ ფრაზის უკან დგას კონკრეტული განმარტება და კონკრეტული დასაბუთების საჭიროების აუცილებლობა. ბუნებრივია, აბსოლუტურად გეთახმებით, ისიც მთავარი, ისიც მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოების შეჭირებული ნაწილი, რომელიც საზოგადოების უდიდეს ნაწილს წარმოადგენს, მისთვის პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს, ბატონო გოგი, ეს ფინანსური კრიზისი იქნება, სავალუტო კრიზისი თუ ეკონომიკური კრიზისი, რას დავარქმევთ. მისთვის ნიშნავს ლარის დევალვაცია იმას, რომ მისთვის ცხოვრება გაძვირდა. ადამიანი, რომელსაც 100 დოლარის ეკვივალენტი შეეძლო 170 ლარის ღირებულების პროდუქტი შეეძინა, იგივე პროდუქტში დღეს მას უწევს 203 ლარის გადახდა. ბუნებრივია, მათთვის, ეხლა ტერმინებით თავის მართლებას ნამდვილად არ აღვიქვს. და მიზეზებსაც არ აქვს დიდი მნიშვნელობა, რატომ? ფინანსთა სამინისტროს ბრალია ეროვნული ბანკის თუ რუსულ-უკრაინული კონფლიქტის. მისთვის, ადამიანისთვის, რიგითი ადამიანისთვის, რომელიც ჩვენი მოქალაქეებს აბსოლუტურ უმრავლესობას ასეთი ადამიანები წარმოადგენენ, მათთვის ცხოვრება გაძვირდა. ამ ცხოვრების გაძვირებას სჭირდება ადეკვატური მოქმედება ბუნებრივია ხელისუფლებისგან და ხელისუფლება ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება მართალი და ხელისუფლება, აი მაპატიეთ ამ ცუდი ტერმინში, ვერ გააპრავებს ასე თქვა ნეგატიურ ტენდენციას ქვეყანაში. მაგრამ ფაქტია, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში არის ძალიან ძიმე მდგომარეობა, ეს არ არის ეკონომიკური კრიზისი. ეკონომიკური კრიზისის არანაირი ნიშნები ქვეყანაში არ შეინიშნება. ეს არის გარკვეული დროის განმავლობაში წარმოქმნილი სავალუტო პრობლემა, რომელიც თუ ხელისუფლება სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას განახორციელებს, დროშის შემჭიდრობულ ვადებში ფორსირებულად იმოქმედებს და სწორ აქცენტებს გამოკვეთავს, არის დაძლეული. აი, როცა კრიზისზე საუბრობთ, მაშინ უკვე დაძლევაზე კი არა, საერთოდ გადარჩენაზეა საუბარი. მე მესთმის ისიც, რომ დღეს მართლა ადამიანებს უდგათ გადარჩენის პრობლემა და ზოგისთვის გადარჩენის პრობლემა აქტუალურია, ვიდრე ლარის დევალვაციის შეჩერება. მაგრამ ზოგადად, როცა პროფესიონალები, ხელისუფლება, საზოგადოება, პოზიცია, ოპოზიცია შეფასებებს აკეთებს, ძალიან მნიშვნელოვანია სწორი აქცენტები გავაკეთოთ და ვისაუბროთ სწორი ტერმინებით, იმიტომ რომ ეკონომიკური კრიზისი ძალიან ცუდი სიგნალი და ძალიან ცუდი სიმპტომია ინვესტორებისთვის მათ შორის და ეს იქნება ძალიან ცუდი, ასე ვთქვათ, ნეგატიური ტენდენციის დასაწყისის შეიძლება გახდეს. რაც შეეხება ახლა პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს და სადმიდი
ადმირის პირდაპირ უცხოვრდა და რატომ არ ასე ვთქვათ გადაარჩინა ლარი რიგითი ლარი უცხოურმა ინვესტიციებმა. მე პირდაპირ შემილია გადაუჭარბებლად გითხრათ, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ზრდა 35%-იანი რო არ ყოფილიყო, ანუ 951-ის მაგივრად მილიარდს 72 მილიონი რო არ შემოსულიყო დოლარი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია, ჩვენ დღეს ვისაუბრებდით ლარის დევალვაციის არა 22-23%-იან ვისაუბრებდით არა 22-23%-იან დევალვაციაზე, არამედ ვისაუბრებდით 40-45%-იან დევალვაციაზე. ბუნებრივია პირდაპირმა უცხოურმა ინვესტიციებმა გარკვეული მასტაბილიზებელი ფაქტორი და შემაკავებელი ფაქტორი ითამაშა ლარის დევალვაციის შემცირებ ზედმეტად არ გაზდის თვალსაზრისით, მოდით ასე ვთქვათ, მაგრამ ის რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების დონე 2013 წლის დონეზე ყოფილიყო 2014 წელს, ეს იქნებოდა ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიმცირდა ფულადი გზავნილები ძირითადად რუსეთიდან, უკრაინიდან, ჩვენ შეგვიმცირდა ექსპორტი და ექსპორტი ნიშნავს ისევ გავიმეორებ სავალუტო ნაკადების შემცირებას, ტურისტული შემოსავლების თვალსაზრისით დიდი ვერაფერი 2014 წელსი ჩვენ ვერ ვქენით. აქედან გამომდინარე პირდაპირ უცხოური ინვესტიციებიც რომ არ ყოფილიყო, მაშინ ჩვენი დაახლოებით იგივე დაგვემართებოდა, რაც დაემართა აზერბაიჯანს, როცა მხოლოდ ერთ ღამეში აზერბაიჯანული მანათის დევალვაციის ხარისხი იყო 33%. მხოლოდ ერთ ღამეში. ჩვენ ბუნებრივია ძალიან ძიმე მდგომარეობა გვაქვს, პრაქტიკულად 25%-ამდე დევალვაცია განვიცადეთ, მაგრამ ეს დევალვაცია მაინც დროში გაჭიმულიყო და შოკის ხარისხი გაცილებით ნაკლები იყო, ვაღიაროთ. გაცილებით ნაკლები იყო ვიდრე სხვა ქვეყნებში. თუ შეიძლება ბატონო ამ შეკითხვასაც უპასუხოთ, ჯერ მინდა აუცილებლად ჩვენს იმსმენელებს, რომლებიც ახლა შემოგვიერთდნენ, მივაწოდო ინფორმაცია სტუმრის შესახებ. დღეს ღიას უდიას სტუმრობს არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს ინფრასტრუქტურული პროექტები ინიციატივა. აი ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი ბატონი ლევან კალანდაძე, ძირითადად გესაუბრებით ჩვენ ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ ვითარებაზე, ჩვენ უძირფასო რადიომსმენელებო, ღია ეთერში ვართ, მაგრამ გადაცემა ამავე დროს იწერება და თუ თქვენ სურვილი გექნებათ, რომ განმეორებით მოისმინოთ იგი, ან რაიმე ფრაგმენტი მოისმინოთ გადაცემიდან, ამისათვის უნდა შეხვიდეთ ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართია radio1@g. ბატონ ლევან, კითხვა, რომელიც ჩვენმა მსმენელმა დასვა და რომელიც ასევე რასაკვირველია, ეჭვი არ გვეპარება, რომ პირდაპირ კავშირშია ლარის დევალვაციასთან, შეეხებოდა ცნობილი საქართველოში მოქმედი უცხოური ფორმების ფირმების მიერ ვალუტის გატანას. რასაკვირველია, მათ აქედან ვალუტა მიაქვთ, თვითონ იღებენ ჩვენი მოსახლეობისაგან, იგივე სოკარე იქნება ეს თუ ყასტრანს გაზი, თელასი და ასე შემდეგ, მოსახლეობიდან იღებენ ლარს, მერე ან ყიდულობენ როგორც ჩვენი მსმენელი ბძანებ და ან რაღაც სხვა ფორმით, ან რაღაც უძრავი ქონების შეძენით, ან ასე თუ ისე, საბოლოოდ მაინც რაღაც ვალუტის სახეს იღებს მათ მიერ, აქ მოდი ასე ცოტა უხეშ გამოთქმას გამოვიყენებ და აქ მათ მიერ ნაშოვნი ფული დიახ, ხო, და აი ამის გადინება ხდება რა თქმა უნდა ქვეყნიდან და ეს როგორ და რამდენად, რატომ არ გვაქვს ეს ინფორმაცია უჯერეს აღელვებ და ჩვენს მომას? არა, მე მინდა გითხრათ, რომ ეს ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი, ბუნებრივი არის ოფიციალურ საიტებზე, ენერგეტიკის სამინისტროს საიტებზე, ჩვენ შეგვიძლია შევიდეთ და ვნახოთ რამდენს ყიდულობთ გაზს, ელექტროენერგიას თუ ასე შემდეგ, სხვადასხვა პროდუქციას სხვადასხვა კომპანიებისგან. და მათ რამდენი გააქვთ ამ წარმოებებს? ეს უკვე კომერციული ინფორმაცია, ამაზე მე არ მაქვს ინფორმაცია. ხო, ეს საინტერესებდა ჩვენს. მაგრამ მოდით ესე ვთქვათ, როცა ქართველები მაგალითად ღვინოს ყიდით უკრაინაში და რუსეთში, მაშინაც ხომ ჩვენ გრივნაზე ან რუბლზე ვყიდით, მაგრამ შემდეგ ვახდენთ კონვერტირებას და მოგვაქვს ვალუტა საქართველოში. ასევე არიან უცხოური კომპანიები საქართველოში. სამწუხაროდ ეს ჩამოთვლილი კომპანიები არიან ის კომპანიები, რომელთაც პრაქტიკულად ალტერნატივა არ გააჩნიათ. გაზის, ნავთობპროდუქტების მიწოდების თვალსაზრისით ჩვენ მთლიანად იმპორტზე ვართ დამოკიდებული და ჩვენ აქ რაიმე სხვა ალტერნატივა, ანუ ქართული კომპანიის მიერ მოპოვებული გაზი, ქართული კომპანიის მიერ მოპოვებული ნავთობპროდუქტები სამწუხაროდ საქართველოს არ გააჩნია და ამ თვალსაზრისით მთლიანად იმპორტზე ვართ დამოკიდებული. პრობლემა საბოლოო ჯამში დაიყვანება ჩემო კეთილო მსმენელო იქამდე, რომ საქართველოს გაცილებით მეტი შემოტანა უწევს ქვეყანაში, ვიდრე გატანა.
ანუ საქართველოსი განხორციელებული იმპორტი მნიშვნელოვნად აღემატება ჩვენს მიერ უცხოეთში განხორციელებულ ექსპორტს. ესე იგი ვალუტას ხარჯავ ჩვენ ბევრს. ქვეყნიდან გაედინება გაცილებით მეტი ვალუტა, ვიდრე ქვეყანაში შემოედინება. ანუ ექსპორტის და იმპორტის სალდო არის საქართველოს მკვეთრად უარყოფითი. იდეალური შემთხვევა იქნებოდა, რომ 50-50-ზე ყოფილიყო, ანუ რამდენიც გვაგაგვაქ, იმდენი შემოგვეტანა და ვალუტების ნაკადები მეტნაკლებად დააბალანსებდა ამ თვალსაზრისით საქართველოს აგადამხდელობას, რომელიც დღეს მკვეთრად უარყოფითია. ეს მხოლოდ და მხოლოდ მიღწევადია იმ შემთხვევაში, თუ საქართველოში ექსპორტზე ორიენტირებული წარმოების განვითარება მოხერხდება და საქართველოში შეიქმნება დღეს არსებულზე გაცილებით მეტი, რაც გაგვაქვს. მხოლოდ ამ შემთხვევაში შესაძლებელია საუბარი იმაზე, რომ გარკვეული ბალანსი აღდგეს, თორემ სამწუხაროდ გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ ყოველთვის გვექნება ნავთო პროდუქტების შემოსატანი, ყოველთვის გვექნება გაზი, უბრალოდ ელემენტარულად იმ მიზეზის გამო, რომ ჩვენ ადგილობრივი გაზი და ნავთო პროდუქტები არ აქვს. ბატონ ლევან, მოდით მაშინ აი ამ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან საკითხებს მიუბრუნდეთ ახლა, როგორც ეკონომისტი. კიდევ ერთხელ ვიტყვი ჩვენს მსმენელებს საყურადღებოდ, რომ ბატონ ლევანი არასამთავრობო ორგანიზაციას წარმოადგენს და მოდით ღიად პირუთმნელად გნებავთ კრიტიკულად და გნებავთ თუ საჭიროა შეაკეთეთ, არ ვიცი, აი ხელისუფლება რამდენად სწორ პოლიტიკას აწარმოებს ამ თვალსაზრისით, რომ ქვეყანაში განვითარდეს ეკონომიკა, რომ ის რაღაც უამრავი პროექტი ხორციელდება, არის დაწყებული. რამდენად სწორად მიდის ეს ყველაფერი? შეიძლება ეს და ხვალ შეიძლება გუშინ პირდაპირ ესეთი შედეგი ვერ მიგვეღო. ამისთვის ასე თუ ისე მაინც ცოტა გვიჭირს, მაგრამ ამის გაგებას მოახერხებთ, საზოგადოება მოახერხებს ამის გაგებას, ოღონდ იმ პერსპექტივით, რომ ვიცოდეთ, რომ ზეგი იქნება უკეთესობა. სწორად მიდის პოლიტიკა, სწორად არის აგებული. აბსოლუტურად გეთახმებით, ძალიან სწორად და კარგად დასვით აქცენტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეც როგორც საზოგადოების ერთი რიგითი წევრი, ასე ჩავთვალოთ, რომ ეკონომისტი არა ვარ, მეც მაქვს ხოლმე მოლოდინები, ხანდახან ცოტა სულსწრაფი მოლოდინებიც კი და მეც მინდა ის ეფექტები უფრო მალე, უფრო დროულად დავინახო, უკვე დღეს ვნახო ის კონკრეტული შედეგები, რასაც საუბრობთ, მაგალითად ექსპორტზე ორიენტირებული წარმოების თვალსაზრისით. მეც მინდა, რომ უფრო ბევრი პროდუქტი მოხდეს, პროდუქტის გატანა მოხდეს საქართველოდან. აი ხა 2014 წელს უპრეცედენტო ფაქტი მოხდა, საქართველომ გააფორმა ასოცირების ხელშეკრულება ევროკავშირთან. ამას მოყვა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმება ევროკავშირთან და საზოგადოებას ემცნო, რომ ეს არის ისტორიული ფაქტი, საქართველოს შეუძლია ყოველგვარი შეზღუდვების, ბარიერების გარეშე ევროკავშირთან ურთიერთობა, საკუთარი პროდუქციის გატანა და ეს არის უდიდესი შესაძლებლობა და პერსპექტივა საქართველოსთვის. მეც ძალიან დიდი მოლოდინები მაქვს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ დღეს არსებული ჩვენი შესაძლებლობები უფრო ადეკვატურად და სწორად უნდა შევაფასოთ. რა შეგვიძლია დღეს შევთავაზოთ ევროპას ქართული პროდუქციის სახით? იმიტომ რომ თუ ვერაფერი ვერ შევთავაზეთ, გამოვა რომ ევროპაში მოიტან შვედ და პროდუქციას და ჩვენ ვერაფერს ვერ გავიტანთ, ხო? ამისთვის არის საჭირო გარკვეული ბაზისი, ასე თქვა, საშუალოვადიან და გრძელვადიან პერსპექტივაზე გათვლილი. საშუალოვადიან პერსპექტივაზე რამდენიმე პროდუქტზე შეიძლება გაკეთდეს აქცენტი. უპირველეს ყოვლისა, ეს არის ქართული ენერგეტიკის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია, რომელიც არის უნივერსალური და ზაფხულის თვეებში ჩვენ გვაქვს ჭარბი ელექტროგენერაცია და ჩვენ შეგვიძლია უპრობლემოდ შევიტანოთ ევროპაში ეს პროდუქტი. ეს არის უნივერსალური პროდუქტი, ყოველთვის მოთხოვნადი, ყოველთვის ფასდებული. ამ მიმართულებით რას აკეთებს ხელისუფლება? ხელისუფლებას აქვს ძალიან დიდი პროგრამა ენერგეტიკის სამინისტროს, რომელიც ორიენტირებულია საქართველოსი ჰესების მშენებლობის განვითარებაზე და ძალიან ბევრი მსხვილი საშუალო თუ მცირე ჰესის მშენებლობა იგეგმება. როგორ მიდის ეს პროგრამა? მოდით პირდაპირ დინამიკაში, როგორ შემთთვის, როგორც ეკონომისტისთვის, კონცეპტუალურად ხედვა და ასე ვთქვათ, ხედვა და პრიორიტეტი სწორად არის, მაგრამ დინამიკა გამთარების არ მაკმაყოფილებს. აი ამას გეკეთებ. არ მაკმაყოფილებს, იმიტომ რომ მე ვისურვებდი, რომ უფრო ფორსირებული იყოს ხელისუფლება, უფრო სწრაფ ტემპებში იღებდეს გადაწყვეტილებებს და ამ გადაწყვეტილებების პროცესში არსებული ტექნიკური კოორდინაციის პრობლემა თუ ასე შემდეგ, რაღაც გარკვეულ შემაფერხებელ და შემაკავებელ ფაქტორად არ გვევლინებოდეს, თუნდაც აი ერთი კონკრეტული მიმართულების განვითარების თვალსაზრისით. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი უკავშირდება სოფლის მეურნეობას. ეხლა
ახლა იმისთვის რომ ევროპა გააოცო სოფლის მეურნეობის პროდუქციით, უნდა აწარმოო ძალიან მაღალი ხარისხის ან ბიოლოგიური პროდუქცია, ეგრეთ წოდებული green product-ი, ანუ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია. ამ მიმართულებით ამის პერსპექტივა ხო გვაქვს? კი, უდიდესი პერსპექტივა გვაქვს, მაგრამ არის სწორი პრიორიტეტები დასაწყობი. ეხა ის რომ გორში მოწეული, მოყვანილი ვაშლი ჩვენ ევროპას გავაოცებთ, ვერ გავაოცებთ. ამ მიმართულებით საჭიროა სწორი აქცენტები დაისვას რაზია მოთხოვნა დღეს ევროპაში. რა არ რისი დეფიციტი აქვს ევროპას? აი მაგალითად, რამდენიმე პროდუქტი: კაკალი, ნუში, თხილი არის ის მთავარი საექსპორტო პოტენციალი, რომელიც უახლოესი წლების განმავლობაში შეიძლება გარკვეული გარღვევის მოხდენის ტოლფასი იყოს საქართველოს. მე გეტყვით, რომ საქართველო სოფლიოში არის მეორე ადგილზე თურქეთის შემდეგ თხილის ექსპორტით. რამდენიც პარადოქსული არ უნდა იყოს და ჩვენს საექსპორტო კალათაში უდიდესი ნაწილი, დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში, სოფლის მეურნეობაში დღეს უკვე თხილს უკავია. მაგრამ არის კი ეს საკმარისი? არ არის საკმარისი. ამიტომ მაგალითად რასაკეთებს ხელისუფლება? ხელისუფლებამ დაანონსა და დაიწყო ეგრეთ წოდებული პროექტი დაგეგმე მომავალი. თქვენ გახსოვთ სოფლის მეურნეობის პროექტი, როცა მიწებს უხნავდნენ პრაქტიკულად ყველას საქართველოს მასშტაბით და მე მაშინ ეჭვი გამოთხვი, რომ ეს უფრო სოციალური პროექტია და არა ეკონომიკური და გზელ ლოდიან პერსპექტივაზე გათვლილი პროექტი იყო. აი რა შეიძლება დაგეგმე მომავალს, რომელიც ითვალისწინებს მრავალწლიანი სასოფლო სამეურნეო კულტურების ნერგების დაფინანსებაში 70%-იან დაფინანსებას სახელმწიფოსთან. წვეთოვანების დაფინანსებაში 50%. ეს არის სწორედ ეკონომიკურ ზდაზე გათვლილი პროექტი. ძალიან საინტერესო, ამაზე ერთი წუთით ბატონო ლევანიშვილი გაწყვეტინებს, სმენელი გველოდება და დაგეგმე მომავალზე შემდეგ კიდევ მიეწოდეთ ინფორმაცია ჩვენს მსმენელებს. ალო, გისმენთ? გამარჯობა. გაგიმარჯოთ. ბატონო ლევან, თქვენთან მაქვს შეკითხვა. მე ღია ეთერში და ჩვენთან ერთად ყველა სხვა მოქალაქემაც, ვინც უსმენდნენ, მოვისმინეთ საქართველოს თავისი გაზით, აბუნებრივი აირი, ნავთობით და ყველაფერი. უბრალოდ ეს არის ძალიან დიდი, დიდი ისეთი ბიზნესი დავარკვა, თუკა რომ არაწყობთ იმ ხალხს, ვისაც ძალიან ისეთ მსხვილ ფინანსებთან მიუწვდება ხელი. და თქვენ ასე ძალიან მაჩანჩალად რატომ გამოყავთ ეს ერთი მუჭაც, რომ აღარ დარჩა ქვეყანა? აბსოლუტურად ყველაფერი რესურსებია, არაწყობთ უბრალოდ. მადლობთ. მადლობა ზარეშვის ქალბატონო, დიდი მადლობა. მეორე მსმენელს გველოდება ბატონ ლევან უკაცრავად. ალო, გისმენთ? ბატონო ლევან, მე მოდიშით ბატონ გოგი, რომ მეორე თემა. კი ბატონო, კოლაფსთან დაკავშირებით რომ დარეკეთ. გისმენთ? გისმენთ? კი ბატონო. ბატონო ლევან, თქვენ დიფერენციაცია გააკეთეთ ახლა ღვინოზე და გაზზე და ერთი გავაკეთოთ, რომელი უფრო დიდ შემოსავლიანია ახლა, ღვინო ქართული თუ იგივე გაზი და სხვა ნავთობპროდუქტები? აბსოლუტურად, აბსოლუტურად გეთახმები. სხვა რამეს გეკითხებოდით ბატონო ლევან. აკმარტო იმასე კი არ არის, რამდენი გაქვთ დოლარებში გაქვთ ან სხვა როგორც ფინანსმენებმა გამოცხადა, რომ კი არა, საინტერესებდა მას და იმიტომ იკითხა. კი ბატონო. ხო, არა, ერთი წუთით ბატონო გოგი, დიდი ბოდიში მოხდით. აკმარტო კი არ არის, ფინანსთავრობის პირობებში ხდებოდა, აი ბევრი დოლარები გავიდა მაგალითად ოფშორულ ზონებში, რომელიც არ ვიცით ვისია როგორ არის, მაგრამ აი მე ერთი კონკრეტული შეკითხვა მაქვს, აი ეს თქვენ რაც დაგეგმე საქართველოს ხო თუ რაღაცა. ბატონო გოგი, თქვენ იცით ამ ამასთან დაკავშირებით, თქვენ იცით კაცი, რომელიც 150,000 დაფინანსდა, ანუ თავისი სქემით, თავისი ესე იგი ნახაზით უნდა შეექნა სასოფლო მეურნეობის დანიშნულების იგივე ტრაქტორები, კვადროციკლები 10ჯერ და 20ჯერ უფრო ძლავრი, ვიდრე თქვა ის ჩინეთიდან თუ ჩეხეთიდან რო შემოაქვს. აი ეს არ დააფინანსეს და დასინეს პირდაპირ კაცსა და რომელ ფუნქციაა საუბარიო, ბინა ჩადეო, რაღაცა ჩადე, ამის საფასური მერე უნდა მოგცეთო და რომელ ესეთი პიარი ვიცი რომ არის, მაგრამ მე პირადად ვიცნობ იმ ადამიანს, ძალიან კარგად ვიცნობ, ჩემი რეკომენდაციით გაიგზავნა როგორც პრემიერ-მინისტრთან, ისე სოფლის მეურნეობის სამინისტროში, მაგრამ იქ დააფინანსეს, თვითონ დააფინანსეს, მაგრამ რო წავიდა უკვე ბატონ დანელიასთან, რო წავიდა და ფულზე მოელაპარაკა რა ფორმით უნდა აიღოთ, იქ პირდაპირ უთხრეს ეს არის ბლეფი, მეტი არაფერი.
არ გასაგებია, დიდი მადლობა. ესე იგი, ეს თუ არსებობს ასეთი ბარიერი ამ პროექტების განხორციელებისას, ეს რა თქმა უნდა მთავრობის თავისტკივილი უნდა იყოს. იცით რა, მე გირჩევდით ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მოდით ესე გეტყვით, მსგავსი პროექტების და ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე პროცესების პირადად გულშემატკივარი ვარ მე. პირადად მე ვარ დაინტერესებული, რომ ასეთი ტიპის პროექტები წარმატებული იყოს. თუ არსებობს კონკრეტული გადაცდომა რომელიმე სახელმწიფო მოხელის მხრიდან. ეხლა ეს ხო აღარ არის, ასე ვთქვათ, ის ძველი პროკურატურა, როცა ასე ვთქვათ, ადამიანებს ატყავებდნენ, ციხეში სვავდნენ, ქონებას სახელმწიფოზე აჩუქებინებდნენ და ასე შემდეგ. მითუმეტეს არის სახელმწიფო მოხელეთა გადაცდომის შესახებ სპეციალური დეპარტამენტი შექმნილი. მოდით რა ნუდავიზარებთ და დაუდგეთ იგივე თქვენს მეგობარს, თქვენს ახლობელს გვერდით და მივიდეთ, მიყვეთ პროკურატურაში, გავაკეთოთ შესაბამისი განცხადებები და ყველას პასუხი ვაგებინოთ, თუ ვინმეს რაიმე გადაცდომა აქვს ბიზნესმენის მიმართ უყურადღებო მოპყრობის რაღაც მაქინაციის და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ბიზნესმენები საზოგადოების ის ნაწილია, რომელზეც უნდა იდგეს ქვეყანა, სამწუხაროდ პოლიტიკოსებზე ქვეყნები ვერ დგანან, ბიზნესმენებზე. და სხვათაშორის ლემან გეთახმებით, ამ სამართლებრივი ბერკეტების გამოყენება უნდა ვისწავლოს ჩვენ საზოგადოებას. ტრადიცია უნდა იყოს, შეიქმნას პრეცედენტები. როცა 1-2 ასეთი პრეცედენტი იქნება და ეს გარკვეული რეციდივის და ტენდენციის სახეს ატარებს და საზოგადოებისთვის ამის შესახებ ცნობილია, მერწმუნედ ვერცერთი სახელმწიფო მოხელე რამდენადაც დაახლოებული ან მოდით ასე ვთქვათ, ბუხართან ახლოს მჯდომი არ უნდა იყოს, ვეღარ გაბედავს ამას. რაც შეეხება იმას, ღვინის და გაზის შედარებას, აბსოლუტურად გეთახმებით. სამწუხაროდ ჩვენ გასაყიდი ცოტა გვაქვს და ამიტომა პრობლემა და საყიდელი ბევრი. და აქედან გამომდინარეა, რომ გვიწევს ღვინის და გაზის შედარება, თორე ჩვენ რო გაზი კონდეს, ბუნებრივია არა გვაქვსო ქალბატონო, მოდი მაშინ იმასაც უბრალოდ შევეხმიანები. იცით, მე არა ვარ შეთქმულებების თეორიის მომხრე და ჩემი გარკვეული მსჯელობა ყოველთვის ეფუძნება ხოლმე გარკვეულ ოფიციალურ ინფორმაციას იმ კვლევებს, რა კვლევებიც ამა თუ იმ ოფიციალურ საიტზე ან ამა თუ იმ ოფიციალური კვლევითი ორგანიზაციების მიერ არის დაანონსებული. რა თქმა უნდა, გეთახმებით, მეც მსმენია, რომ საქართველოში არის გარკვეული გაზის მარაგები, არის ნავთობის მარაგები, თუმცა მათი საწარმო სიმძლავრეები და მასშტაბები, საბადოების მასშტაბები და დონე არის ძალიან დაბალი. ამის შესახებ მსმენია, მაგრამ ოფიციალური არცეთი არხი და არცეთი სტრუქტურა არ ადასტურებს, რომ საქართველოში არის იმდენად დიდი პოტენციალი მადნეულის და ასე ვთქვათ გაზის და ნავთობის მოპოვების პერსპექტივის თვალსაზრისით, რომელმაც შესაძლებელია უახლოესი ყოველ შემთხვევაში 10 წლის განმავლობაში ჩაანაცვლოს იმპორტი. მე ვისურვებდი, რომ ას ესე იყოს, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, საფუძველი ამ რაღაც გარკვეული შეთქმულების თეორიისა, მიუხედავად იმისა, რომ მეც მსმენია, ნამდვილად არ ამბობ. ბატონო, კიდევ ერთ თემაზე მინდა რომ კომენტარი გააკეთო თქვენ, იმიტომ რომ აი ძალიან საინტერესო რაღაცამ გაიჟღა ახლა ჩვენი მსმენელების შეკითხვების დროს და არ შეიძლება ეს უყურადღებო დავტოვოთ. ისევ და ისევ ალბათ სამართალ დამცავებისკენ უნდა მივმართოთ ყურადღება და მზერა, როდესაც ამას ამბობს ჩვენი მსმენელი. ანუ ეს არ შეიძლება რომ ერთი ადამიანის აზრი იყოს. არსებობს ასეთი მოსაზრება, რომ საქართველოდან ოფშორებში გავიდა დიდი თანხა და რაღაც მილიარდები ვიღაცებმა, არ ახლა ისევ ამბობ, გაიტანეს და სადღაც ეს ისევ და ისევ ჩვენი ეკონომიკის გასაძლიერებლადაც იქნება კარგი, სამართლიანობის აღსადგენადაც იქნება კარგი, თუ კი ამას მართლა ვინმე გამოავლენს და თუ ამას მივიღებთ. ყველაფრისთვის კარგი იქნება, თუ კი ჩვენ ამას დავადგენ და გავარკვევთ. მოდი თავიდან ვთქვათ ის, რომ თავად ოფშორი, როგორც ორგანიზაციულ სამართლებრივი წარმონაქმნი და როგორც ბიზნესის კეთების გარკვეული ინსტრუმენტი, თავისთავად დანაშაულია. არა, ეგ მისაღები, მაგრამ უკანონოდ გატანა მიუღებელი. უკანონოდ გატანა არის ერთ-ერთი ის მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც საზოგადოებაში ყოველთვის კითხვის ნიშნები და არის კითხვები, ნამდვილად არსებობს და დღესაც არის აბსოლუტურად გეთახმებით. მე ამ თვალსაზრისით სახელმწიფო ინსტიტუტების და სახელმწიფოს ხელში არსებული ინსტრუმენტების ქმედითი გამოყენების ფაქტებს დღესდღეობით ვერ ხედავ. ჩვენ ხელისუფლებას ერთადერთი დღეს რაც შეუძლია გააკეთოს არის ის, რომ აი ოფშორს არ მივიღებ. ოფშორი ჩემთვის მიუღებელია. რას თავისთავად არასწორია. ქვეყანაში უნდა არსებობდეს
სისტემა, ისევე როგორც ევროპის ქვეყნებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ოფშორთან დაკავშირებული ფულადი ტრანზაქციების კონტროლის და მონიტორინგის განხორციელების კუთხით. ეხლა ოპონენტებმა შეიძლება მითხრას და შემახსენოს, რომ საქართველოსიც არსებობს ფინანსური მონიტორინგის სამსახური, რომელიც აქამდე ეროვნული ბანკის მასში კოლგის ქვეშ არსებობდა, ეხლა გამოვიდა ფინანსთა სამინისტროს დაქვემდებარებაში. ბუნებრივია, არსებობს ასეთი მონიტორინგის სამსახური, მაგრამ მისი სამოქმედო არეალი სამწუხარო ძალიან შეზღუდულია და საეჭვო ტერორისტულ ორგანიზაციებთან კავშირების დადგენის და ფულის გარეცხვის ასე ვთქვათ ჩარჩოთი შემოიფარგლება მხოლოდ. რაც შეეხება ოფშორში ფულის გადინების და აი ამ ტრანზაქციების კონტროლის კმედითი ინსტიტუტის ჩამოყალიბება, მე მაინც მგონია, რომ იმის გათვალისწინებით, რომ საქართველო თავისთავად და საქართველოს სახელმწიფოებრიობა ძალიან ახალია, ჩვენ არ გვაქვს ძლიერი ინსტიტუტები, ჯერ კიდევ ჩამოყალიბების პროცესში ყოფი ინსტიტუტებია, ეს უფრო ცოტა ხვალინდელი დღეა. მე მესმის, რომ ამ პერიოდში ჩვენ ვკარგავთ ბევრს. ბუნებრივია, ჩვენ ბევრს კარგავთ, მაგრამ სამწუხაროდ ეს ჩვენი გასავლელია. ჩვენ უნდა გავიაროთ ეს გზა და საკუთარი ასე ვთქვათ ცხვირის და კისრის წატეხვაზე ვისწავლოთ სწორი დასკვნების და ანალიზის გაკეთება. აქედან გამომდინარე, მაგრამ ნაკლებ დანაკარგებით უნდა გამოვიდეთ ამ სიტუაციებიდან. აქედან გამომდინარე, ის ინსტრუმენტები, რაც დღეს ხელისუფლების ხელშია, მაქსიმალურად სრულფასოვნად უნდა ამოქმედდეს, სრულყოფილი იქნას და მე იმედს გამოთქვა, რომ დროთა განმავლობაში დაიხვეწება ეს თემაც, ასე ვთქვათ. ბატონო, თუ შეიძლება, ახლა ისევ არა, ისევ იმ საკითხებს დაუბრუნდეთ, დაახლოებით 5-20 წუთი გრჩება კიდევ და იქნებ შეეხოთ ყველას თუ არა ნიშნულოვან პროგრამებს მაინც, რასაც გეგმავს ხელისუფლება, რაშიც უკვე მილიონებია ჩადებული, რამდენად სწორად იდება ეს თანხა და რას და როდის ველით უკუგებას. ხო. და არა მხოლოდ, ახლა შეიძლება ჩვენმა მსმენელებმა რაღაც ერთგვარი გაღზიანებითაც კი მიიღონ ის, რომ რაღაც ევროპაზე ექსპორტზე ორიენტირებულ პროდუქციაზე ვსაუბრობთ ხოლმე. აქ ჩვენ ხო გვინდა კი? ქართულის დაჩაგვრის ხარზე ხო არ ხდება? ხო, ჩვენი ბაზრის გამდიდრება გვინდა პირველ რიგში. აბსოლუტურად გეთახმებით, სწორი შენიშვნაა, მაგრამ იმისთვის, რომ ექსპორტზე ორიენტირებული წარმოება განვავითაროთ და შევქმნათ რაღაც პროდუქცია, პროდუქტები, რომელიც ევროპაში, ასე ვთქვათ, მოთხოვნადი და ევროპაში მისაღები იქნება, ეს ყველაფერი ქართველებმა უნდა შექმნან. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, როცა ვსაუბრობთ, რომ შეიძლება ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში საქართველოში შემოვიდნენ ინვესტორები, მაგალითად აზერბაიჯანიდან, ირანიდან, შუა აზიის ქვეყნებიდან საქართველოში შექმნან საწარმოები და საქართველოში წარმოებული და ნიშანდებული Made in Georgia, რაც დღეს თავისუფალი შესვლის, ასე ვთქვათ, საბუთი და ვიზა, ეს გახდეს ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტი. მაგრამ ის უნდა გავითვალისწინოთ, რომ საქართველოდან ამ პროდუქციის გასატანა ჯერ ეს პროდუქციაა საწარმოებელი. საქართველოში უნდა ჩაიდოს ინვესტიცია და ისევ ქართველებმა, ისევ ჩვენ უნდა ვაწარმოოთ აქ ეს პროდუქცია. გადასახადები ამ საწარმოებას სწორედ ბიუჯეტში უნდა გადაიხადონ და დასაქმებულებიც უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში ქართველები უნდა იყვნენ. ხო და ამაზე გეკითხებით, როგორ მივდივართ ამ გზაზე ბატონებო? ამ მიმართულებით უპირველეს ყოვლისა ექსპორტზე ორიენტირებული და ინვესტორზე ორიენტირებული პოლიტიკის განხორციელება საჭირო. ჩვენ საგადასახადო კოდექსში გარკვეული ცვლილებები ბოლო 2 წლის განმავლობაში განხორციელეთ. ისევ და ისევ ბიზნესის შეკვეთით. მაგრამ ეს არ არის საკმარისი, ეს იყო აუცილებელი, მაგრამ არა საკმარისი პირობა. საკმარისობა განისაზღვრება იმით, რომ ამ მიმართულებით მუშაობა, იგივე კოდექსის სრულყოფის თვალსაზრისით, საგადასახადო წნეხის და ტვირთის შემცირების თვალსაზრისით უნდა გაგრძელდეს და შემსუბუქდეს. ეხლა რაც შეეხება პროექტებს, თქვენ ახსენეთ, მე რამდენიმეს ვიტყვი. ყველაზე მეტად ჩემთვის მოსაწონი არის ეგრეთ წოდებული AES დანერგე მომავალი, დაგეგმე მომავალი, რომელიც ითვალისწინებს გრძელვადი მრავალწლიანი სასოფლო სამეურნეო კულტურების, ასე მარტივად ვთქვა, სასოფლო სამეურნეო ბაღების განვითარებას. აქ იგულისხმება ქლიავიც, ვაშლიც, ყურძენიც, თხილიც, ნუშიც და ატამიც და ყველა. ანუ ეს საინტერესოა უკვე ბიზნესის თვალსაზრისით. ეს არ არის მხოლოდ მიწა მოუხანი გლეხს. ეს არის უკვე ბიზნესის იდეის
გატარებელი პროექტი, რომელიც გრძელვადიან პერსპექტივაში შექმნის პროდუქტს, რომელიც სწორად დაგეგმის, დამარკეტინგების, საინტერესო და ვთქვათ პოპულარული თემა გახდა დღეს, ტერმინი გახდა, ამის გათვალისწინებით შესაძლებელია გახდეს ექსპორტზე ორიენტირებული პროდუქციის განვითარების საფუძველი. ნუში, კაკალი, რომელიც ყოველთვის მოთხოვნადია და წლიდან წლამდე ფასიესდება. მაგრამ ჩვენ რომ საუბრობთ ამ ნუშის გატანაზე, ხო უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ნუში ქართველის მოსაყვანია. ეთია. შეიძლება გარკვეული უკმაყოფილება გამოიწვიოს საზოგადოებაში იმან, რომ ეს არის 5 ჰექტარზე მეტი ფართობის მიწებისთვის. მაგრამ ესეც ამასაც გარკვეული გაგებით უნდა მოეკიდოს საზოგადოება, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა მართლა წარმოების დონემდე ავიყვანოთ სოფლის მეურნეობა, 5 ჰექტარზე ნაკლები მიწა უკვე საოჯახო ტიპის მეურნეობად ითვლება და ამიტომ ხელისუფლების მხრიდან აქცენტის ამაზე გაკეთება არ იქნებოდა სწორი. ძალიან მნიშვნელოვანია რამდენიმე პროექტი, რომელსაც სოფლის ეკონომიკის სამინისტრო ახორციელებს, იაფის ესხის პროექტი აწარმოეს საქართველოს ბარგლებში. ისიც უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არ იქნება მასობრივი. ამასაც ვთქვათ, გაგებით უნდა მოვეკიდოთ. ეს არ იქნება მასობრივი. ანუ ყველა მე მინდა ეხლა ვაწარმო რაღაც გარკვეული პროდუქტი, მივაკითხე ეკონომიკის სამინისტროს, არ გამოვა ესე. ეს არის მაინც მეტნაკლებად საშუალო და მსხვილი ბიზნესის განვითარებასა და წახალისებაზე ორიენტირებული პროექტები. უფრო ბიზნესური პროექტები ვიდრე სოციალური პროექტები, მაგრამ ისიც უნდა ვიცოდეთ, რომ ბიზნესური პროექტების განვითარებას თავად ყოველთვის ახლავს გარკვეული სოციალური ეფექტები. როცა საწარმო, რომელიც ფუნქციონირებს და 100 თანამშრომელი აქვს დაქირავებული და სახელმწიფოსგან გარკვეული პროექტის განხორციელების ფარგლებში მიიღებს დამატებით დაფინანსებას, ბუნებრივია ის 100-დან 130-მდე ზრდის სამუშაო ადგილს. და ის 30 არის ის ბენეფიტი, ის სარგებელი, რაც საზოგადოებამ ამ პროექტებიდან უნდა მიიღოს. ასე რომ მე ვისურვებდი, რომ საქართველოში ყველა იყოს მეწარმე, ყველას ჰქონდეს თავის ბიზნესი, მაგრამ სამწუხაროდ ასე არ ხდება ხოლმე. დიდი მადლობა, დრო პრაქტიკულად ამოგვეწურა. მინდა მადლობა მოგზაურობისთვის, ძალიან საინტერესო საუბრისათვის. რასაკვირველია, ეკონომიკაზე ასე მხოლოდ ერთ გადაცემაში და დაახლოებით 40-50 წუთში ვერ ჩავტებთ ყველა სათქმელს, თუმცა ალბათ ისიც უნდა ითქვას, ბატონ ლევან, რომ ჩვენ მოსმენელებმა ძალიან საინტერესო შეკითხვები დასვეს და მადლობა თქვენ, რომ ამ შეკითხვებს უპასუხეთ. პირველ ყოვლისა მადლობას მოახსენებ ბატონ ლევან კალანდაძეს სტუმრობისათვის, საინტერესო საუბრისათვის და მასთან ერთად ჩვენო ძირფასო რადიო მსმენელობა ყველას გეუბნები დიდ მადლობას ასეთი აქტიური ჩართვისათვის, საინტერესო შეკითხვებისთვის და რა თქმა უნდა მათაც დიდი მადლობა, ბატონ ლევან, ვინც რომ დაგვირეკა და გვისმინა. ყველა ჩვენს რადიო მსმენელს დიდი მადლობა. შემოქმედებითი ჯგუფის შესახებაც ინფორმაცია, გასამაზე მუშაობდა ლია ზეკლაური, ნათი არველაძე, ლელა ვაშაკიძე, თეა ბიჭაშვილი და გიორგი ჩოკოშვილი. ღია სტუდია კვლავ გაიღება ხვალ თქვენთვის ჩვეულ დროს. ასე რომ ხვალამდე. Yeah.